Dağın gamı kardar ama adam yine bir yasın. Asi yaksa di parkli da ele de bir yana. Çünkü umre bir kaos, ahal gazırda. Xelama tak, avşeris organize bit poezi yaşı, proza sada, fotografi yaşı, konkursi tardeba, maşin muhna cilu bismiğe ba, ahal gazırda xelama ne pşe uzliyat. Upro konkret olu dayam konkursi şesak hep gösa ubreba. Organizatori tam tak Grigolia da jiyuri sertertit cavri, tornike çaylidze. Dilam şu da bisa. Dilam şu da bisa, madlo barom bakat. Tam tak, modi konkret olu bit xari, tu robur gayi marteba konkursi, rodem di yari, aktuva da ahal gazırda xelama ne pşta, kamsaz gut asaki tu vişe uzliyat muhna cilu bismiğe ba. Mesela bir pirlovar ikişit konus makurebels sakartolos ahalgazda xelovanta asociatsiya bavşta da ahalgazdobis ganvitarebis fondis mxaridaçerit atarebs konkurs ego arti konkursi uqe daçqebulia ahalgazdobs 15-dan 26 tsilis chatqvit sheuzliat gamogzavlan prozauli natsarmoebi ara umetes erti gverdi erti leksi da sami siujeturi foto და დედლაინი როგორც ასეთი, ანუ მიღების ბოლო დღე არის 14 ივნისი. 14 ივნისსაც მივიღებთ. შემდეგ უკვე გადაიცემა მთლიან ჟიურს ნელ-ნელა ვაძლევთ ჩვენ აი ამ ნაწარმოებებს, რათა გროვდება და ერთიანად არ მოხდეს რაღაც ესე ბევრის დაგროვება და შემდეგ უკვე გამოვლინდებიან გამარჯვებულები და რაც მთავარია, ეს არის რეგიონული კონკურსი. თითო რეგიონიდან თითო წარმომადგენელი გახდება თავისი რეგიონის სახე. შემდეგ ეს ახალგაზრდები ჩამოყავს თბილისში, აბსოლუტურად დაფინანსებული იქნება როგორც ჩამოსვლა, ისე გამგზავრება, იქნება დაჯილდოება, გადაეცემა სოლიდური საჩუქრები, დიპლომები, სერტიფიკატები და შემდეგ უკვე ყველაზე მთავარი რაც არის ახალგაზრდების შემოქმედება დაიბეჭდება კრებულად. ისინი განთავსდებიან თბილისში სასტუმრო შემღამეს, მეორე დღეს მოეწყობა ექსკურსია, რათა უფრო დაახლოვდნენ ერთმანეთთან და შემდეგ გამოგზავნეთ. აა, სად უნდა გამოგზავნონ? არსებობს მეილი თუ? უნდა გამოგზავნონ, დიახ, ეს უნდა გამოიგზავნოს ეგოარტ 2013 ზაღლუკა yahoo.com-ზე. ამას აუცილებლად დავდოთ Facebook-ის გვერდზე, რომ დაივნეს მაყურებელი. თუ არის თემა ცნობილი, თუ ამ კონტენტის თემა თავისუფალია და ნებისმიერ თემაზე შეუძლიათ გამოგზავნონ იგივე ფოტო, პროზა. აქვს განსაზღვრული? არა, ჩვენ არ შევზღუდეთ ახალგაზრდები თემატურად, შეუძლიათ ნებისმიერ თემაზე დაწერონ როგორც პროზაული ნაწარმოები, ასევე ლექსი, უბრალოდ არ უნდა იყოს ლექსი და პროზა გამოქვეყნებული არც მათ შორის არც ინტერნეტ სივრცეში და პროზაული ნაწარმოები უნდა იყოს აკრეფილი აკადემიური 12 შრიფტით 1.5 ინტერვალით და არ უნდა იყოს ერთ გვერდზე მეტი. აი ეს არის მოთხოვნა. ფოტოებს რაც შეეხება, უნდა იყოს უბრალოდ 3-ის არა უმეტეს 3, შეუძლიათ ერთი იყოს 2, ну 3 თავისთავად უკვე ეს ნორმა. და უნდა იყოს სიუჟეტური ფოტო. დანარჩენი არაფერში შეზღუდულები არ არიან, თავარია იაქტიურონ და გახდნენ თავიანთი რეგიონები. თორემ გვითხარ ის კრიტერიუმები, რომლითაც ხელმძღვანელებ ნამუშევართა შეფასებისას. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ესე გუშინ გამომიგზავნეს პირველი ლექსები 24 ლექსი იყო და რაც მოვასწარი გადახედვა, ну არც თვათ კმაყოფილი ვარ და ვერც ისე ვიტყვი და უკმაყოფილო ვარ. 16-დან 15-დან 26 წლამდე ავტორებისთვის არის ეს კონკურსი. ძირითადად რა თქმა უნდა ესეთი ტიპის კონკურსებში მონაწილეობას იღებენ ახალგაზრდები, მაქსიმალურად დაბალი ასაკის მქონენი, იმიტომ რომ ვინც სერიოზული ავტორი, ასე ვთქვათ, კარგად წერს, ისინი 25-26 წლის ასაკში უკვე თავდაჯერებულებიც არიან და აღარც ჭირდებათ რომ რაღაც კონკურსში მიიღონ მონაწილეობა და მოგებულიც აქვთ ბევრი კონკურსი იმ ასაკში. ამიტომ აქ არიან ძირითადად ახალგაზრდები, ხო, 15, 16, 17 წლის სკოლის მოსწავლეები, კი, ძირითადად სკოლის მოსწავლეები. როგორც მე ვხვდები ამ ნაწერებიდან გამომდინარე, რადგან სახელი არ ვიცი მე ამ მონაწილეობის, აქ არის უბრალოდ დანომრილია და მე არ ვიცი ვინ აგზავნის ამ ლექსს, ესე მომდის ნაწერები. თუ ესე შევადარებთ, რა თქმა უნდა, კარგი ტექსტებია, იმიტომ რომ ყველა ვერიბა ჩვენ რა თქმა უნდა ვიბადებით და ვიზდებით და არაპირიქით რო სიბერიდან ქვემოთ მოდიოდით, როგორც ცნობილ ფილმშია, ხო? ანუ ყველა ვითარდება და ადამიანები ჩვენ ვითარდებით და მე მგონი კარგი დასაწყისი არის და რაც მნიშვნელოვანია, ხა მე რომ ათიტოლი ვიყავ, ვიღებდი კონკურსებში მონაწილეობას ბოლო 2 წელი არსად გამოსვლა, იმიტომ რომ მიმაჩნია უკვე რომ ჩემთვის აღარაა მნიშვნელოვანი. იმ პერიოდში საჭირო იყო და ეს დამწყები ხელოვანთათვის და დამწყები მწერლებისთვის კარგი შანსია და წამახალისებელი სტიმული. თან როგორც მივხვდი, პრიზები სოლიდურია.
Ძალიან კარგი პრეზენტაცია. Ა, დიახ, პრიზები კი გასოლიდორი, უბრალოდ არ ვახმაურებთ, სანამ არ იქნება ეს დაჯილდოება ცერემონიალი, ხო რაღაც ხომ უნდა იყოს სიურპრიზი. Ასე სიურპრიზი იქნება ისიც, რომ გამარჯვებულები პოეზიაში, პროზასა და ფოტოგრაფიაში ჩამოვლენ და თვითონ გამარჯვებული და სახელდება პოეზიაში, პროზასა და ფოტოგრაფიაში. Ესეც ნუ ჟიურის გადაწყვეტილება. Ძალიან დიდი მადლობა. Მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ორგანიზატორი თან თაგრიგოლია და ჟიურის წევრი თორნიკე ჭელიძე.